ბატონი ოთარი იყო იურისტი, გავლილი აქვს მართ რომ ბატონი ოთარი ენერგიული ამ დრომდე მუშაობდა უნივერსიტეტის კურსდამთავრებული წარმატებით გაუძღობა ამ უწყებას. გისურვებთ წარმატებებს. სჭირდება ისეთი გამოცდილება, ისეთი კვალიფიკაცია, როგორიც აქვს. მე მინდა დავახასიათო ბატონი გუჯა, იქ გახლავთ ეკონომიკურ და სოციალურ მეცნიერებათა დოქტორი. ჩვენ ვართ ძალიან ეფექტური მთავრობა, ეს განახლება ემსახურება იმას, რომ კიდევ უფრო ეფექტური ვიყოთ და ის ხარვეზები ამა თუ იმ უწყებაში თუ რაიმე დაფიქსირებულ ამ დრომდე, იქნას გამოსწორებული მაქსიმალურ მოკლე დროში. რაც შეეხება კულტურის მინისტრს, მე მინდა გითხრათ, რომ ვიცი რომ ამასთან დაკავშირებით დიდი ინტერესი არსებობს საზოგადოებაში. ეს გახლავთ ერთ-ერთი ძალიან საპასუხისმგებელ სამინისტრო და ჩვენ მინისტრს განსაკუთრებული სიფრთხილით და ყურადღებით ვარჩევთ, გვაქვს კონსულტაციები რამდენიმე კანდიდატურაზე. სავარაუდოდ დღეს საღამოს თუ არა ხვალ დილით წარმოგიდგენთ ახალ კულტურის მინისტრს და ხვალვე გადაეგზავნება საქართველოს პრეზიდენტს განახლებული მთავრობის შემადგენლობა.